ჩვენთან არის კეიფი. გამარჯობათ. ჩვენთან არის კეიფი. არაფერი ისეთი შინაურები არ. ხო და. ვიდეო ხო ვერ ჩავწერე და ვერა და ვერა და ბოდიშით რომელი საათია უკვე. ეს უნდა გავიშალო ცოტა გრილად ვიყო. იმედიათ მარ მოხვდა ამას და ესე რომ ვიჯდე საერთოდ მირჩევნია. და არ შევეხები მიკროფონს. აბანო შევედი იმდენად საშინა. აი ხედავთ რომ ზე არ არის, მაგრამ რაღაცა საოცარი უჰაერობა არის, რაღაცა საოცარი საშინელება და არ მინდა ესე. და ესა შევედი აბანოში და გარედან მესმის ხმა ბაკში რომ წყალი თავდება, ანუ მატორის ხანაი ხმას გამოსცემს ხოლმე და შეიძლება უცხო თავ ქაფადე. მაგრამ არა უშავ რა. ესა როგორ არის ფსიქოლოგიურად ხო ვიცი რა და ბანილი ვარ. ხო და ხას იქით ხმაური იყო, მაღლა ბავშვები არიან, ასე თუ ისე ისმის ხმა და მეთქი გადმოვალ ჩემს კაბინეტში და ჩავწერ ვიდეოს, რომელზეც რამდენიმე დღეა მინდა ჩაწერა, მაგრამ თავს ვიკავებ, მაგრამ მაინც მომიწევს ამაზე ლაპარაკი. და მე გინდა ნინო ვიდეოს ჩავწერ რა. მინდა რომ ორი თემა გავაერთიანო იმ ხრივ რომ როგორ ვთქვა, აუ გეხვეწებ ჩავწერ ვიდეოს რა, მიდი ცოტა ხანი შენ თავ იქ თამაშე. ეს ორი ბანანი რა არის? ერთს ჭამს და ერთ ხელში უჭირო. მიდი ისა ხენ ჩავწერ ვიდეოს და მე გადმოვალ და მე გადმოდი რა, ხელშემიშლი წარა, მაგრამ შემდა მოგხედო. სულ 1-20 წუთი რა, მეტი არა. მოდი გავერთიანებ ორ თემას. და თემა იქნება ასეთი: აუცილებელი თუ არის თუ არა, რომ ბავშვებს ყველანაირი ეგრეთ წოდებული ოცნება აუსრულო, ყველა ახირება აუსრულო, ანუ ბავშვები როგორ თვლიან და შენ თვითონ როგორ თვლი, და ეს დღეები მესმის ესეთი რაღაც, რომ არაგარეულებისაგან, შინაურებისაგანაც, რომ აი გაგვეშო იოანე იტალიაში წასულიყო, სინამდვილეში იტალიის ამბავი რომ დაიწყო და ძირითადად იოანეს ჯგუფი მიდიოდა, ბიძინამ თქვა რომ მე გავუშვებ იოანეს. და აი მან რა თემაზეც დღეს ვილაპარაკო, ეგ სიტუაცია იყო. ჯერ იმას არ ვეთანხმები, რომ შეიძლება ცხოვრებაში აუცილებელია გული უნდა დასწყდეს რაღაც რაღაცებზე, იმიტომ რომ ჩვენ თაობასაც ბევრი რამე გვინდოდა და ჩვენ თაობას უფრო ბევრი რამე სურვილი ქონდა, მე მაგალითად ძალიან ბევრი რაღაცის სურვილი მქონია, გამოუთქმელი სურვილი მქონია, არც კი მითქვია ზედმეტად ხმამაღლა, რომ ვიცოდი, რომ ჩემები მაინც ვერ შეძლებოდნენ ამას და სურვილი ოცნებად რჩებოდა. დღეს რომ მკითხო, მაქვს ვარა ოცნება? მე დღეს ოცნება არ მაქვს, მე მაქვს დღეს მიზნები. მაგრამ აი ბავშვობაში ვოცნებობდი ცეკვაზე სიარულზე. გადასახადი იცი რამდენი იყო? 4 ლარი. და ხმარა მომიღია, იმიტომ რომ ვიცოდი, რომ ის 4 ლარი არ ქონდათ. ხო სასაცილოა, შეიძლება 4 ლარი გესზე მიჭკაღირს. ანუ ამით რა ხდება? ინგრევა ქვეყანა, რომ რაღაცას არაკეთებ, ვერაკეთებ, არა, უბრალოდ გწყდება გული. ზუსტად ბავშვი ვიყავი, რომ თქვი მაქსიმალურად შევეცდები, რომ ჩემშვილებს კონდეთ ის, რაც მე მეკლდა, ოღონდ მეკლდაგან არ მისრულებდნენ, რომ საშუალება არისო და მე ეს ძალიან პატარა ასაკში მივხვდი, რომ რაღაცა შეიძლება ვერ შეწდე და აქ მშობლების ბრალეულობა არაფერი არ არის. მე ხა ისე ვაქეთ გადმოვალ. ანუ აუცილებელი იყო თუ არა ამის შესრულება? არ იყო აუცილებელი,
მე ბიზნეს უარი უთხარი. არ გავუშვებ მაინც, იმიტომ რომ არ უნდა გამოიტანო ფული. გავუშვებ რა, აი ეს ავიღებო, ვისესხებო, ბანკიდან გამოვიტან და გავუშვებ. ეხა არის იყო თუ არა ცოდო? არა. აი დარწმუნებით მინდა ვთქვა. ეხა დარწმუნებული ვარ, რომ ვერავინ ვერც ერთი ნათესავი, ვერც ერთი ხრიდან ნათესავი ვერ იტყვის, რომ შობლებზე მეტად უნდათ რაღაც. ეხა ნახეთ, რატო თქვი უარი? უცხო არ არის საზღვარს იქით წასვლა იოანესთვის, იმიტომ რომ წლების წინ იყო თურქეთში. ეხლა მაისის თვეში ორჯერ იყო თურქეთში და ეხა ისევ უცბად დაუგეგმავად აღმოჩნდა, რომ იტალიაშიც თუ იქნებოდა სურვილი, ანუ თოფს არავინ არ გადებს რა, როდესაც ესეთი გასვლა ხდება. მოიცა, აქ გავჩერდები და ცოტა ცეკვაზე ვიტყვი. ბევრჯერ დაწერილა კომენტარი, აი ცეკვა არის ფულის მახე. აი ცეკვაზე სულ ესეთი რაღაცები ხდება. ჩვენი ანსამბლი არის სახელმწიფო ანსამბლი. სახელმწიფო ანსამბლი რო გაიხედოთ, გამოიხედოთ, ბევრი არ არის. ოფიციალურად სახელმწიფო ანსამბლია. და მე რო შევიყვანე ჯერიოანე და მერე ბარბარე და მერე ნინო ამ ცეკვის ჯგუფში და ანსამბლში, მე ვიცოდი ზუსტად, რომ ესე იქნებოდა, იმიტომ რომ წლებია ესენი აქ მოღვაწეობენ და ანსამბლირუა და ცეკვას რო დადგავენ და იცით თქვენ როგორი ცეკვებიც აქვთ და დადგმები და აქვთ, ყველა ვარიანტი ყველგან უნდა მიიღონ მონაწილეობა. ანუ ანსამბლი სამოყვარულო არ არის. თორე არის სამოყვარულო, გამოვიყვან და იქ შევიყვან. განა არ არის. ძალიან კარგია, იმიტომ რომ რაც კი რამე შეიძლებოდა რომ ენახათ ბავშვებს, არა მარტო ცეკვის სკოლის ექსკურსიებიდან შეძლეს რომ ეხა ენახათ ძალიან ბევრი რამე. სკოლის ექსკურსიიდან არავინ წაგიყვან საზღვარგარეთ, შეიძლება ითქვას დიდი ფასია, მაგრამ რო დაფიქრდე, მინიმალური ფასია, როგორც ცეკვის ანსამბლის ერთ-ერთი, ანუ ცეკვის ანსამბლი ყოველთვის რაღაცით ფასს უკლებ ხოლმე ყველაფერში და იმიტომაც არის, რომ წლების წინ ცეკვის ანსამბლებით გადადიოდნენ საზღვარს იქით და რჩებოდნენ. ანუ ის რო ცეკვა ფულის მახია, ის რო ცეკვა ის არის, ანუ ცეკვას ჭირდება ფული. ჩვენ იმაში გვაქვს კიდე პრივილეგია, რომ ჩვენ ერთადერთი აზიურებს ყიდულობ და ფეხსაცმელებს ბარბარესთვის და სარეპიტაციოც თუ დასჭირდებათ მაგ ფორმას, თქვენ ეხუმრებით საკონცერტო ფორმები. არ გჭირდება ჩვენ რომ ავიქირაოთ, ვიყიდოთ, ვეძებოთ. რომელ ანსამბლს აქვს ესე? ანუ მე რომ მივიყვანე გააზრებულად, ვიცოდი რომ ესე უნდა ყოფილიყო და მაგიტომაც მივიყვანე. მე არ მინდოდა რომ აი დაბადების დღეზე და ქორწილზე გაიშალათ ხელი ბავშვებს, მინდოდა რომ ცეკვა ყოფილიყო ერთ-ერთი მათი ჰობი, მათი რაღაცა ცხოვრების განუყოფელი ნაწილი. და ესეც არის, იმიტომ რომ მე-11 მეორე კლასში რომ მივიდა იოანე, მაშინ მივიყვანე ცეკვაზე, მე-11-ში გადადის და ხსენება არ უნდა ცეკვიდან გამოსვლის. იმის მაგივრად რომ საწოლში იწვეს კომპიუტერი, მაინც არაკლიათ ახლა ის რომ რაღაცა დოზები დაუთმონ და ბევრჯერ მიჩხუბია რომ სიო გეყოფათ, ის 2-3 საათი თუ შეიძლება 4 საათიც ქონიათ მეცადინეობა დარბაში და დიახ, სპორტია, მაგაზე კარგი სპორტი არ არსებობს ალბათ. ჩემთვის მაგ ანსამბლმა, მაგ ჯვარულმა კონკრეტულად ბევრი კარგი გააკეთა ჩემი შვილებისთვის, რა თქმა უნდა. ჯერ ის რომ დაკავებულები არიან, საღი სპორტით არიან დაკავებულები და ეს მათი კონცერტზე გამოსვლა სახეზე რო აწერიათ ბავშვებს, როგორ უხარიათ, ეს მარტო ანსამბლისთვის და ბავშვებისთვის კი არა, მშობლებს ყველაზე მეტად უხარიათ. ხო, ხარჯიანია, მაგრამ მე ბავშვობაში ვთქვი, რომ მაქსიმალურად გავაკეთებ მეთქი და ღმერთს მადლობა, რომ მარტო ჩემზე არ არის აქვს და გელაშა
ქვაში გაძვრება და ხეში გაძვრება და იგივე არის ბიძინა და ნანი და ეხა თურქეთში რო იყვნენ აი ბაბომ და დედამ ბაბომ ყველა მა ესე მოუკოწიწეს რომ ივანე წასულიყო. ეხა რა შეეხება ამ გასვლას? ცოდო იყო თუ არა რომ არ წავიდა, ვერ წავიდა, არ წავიდა. არ გავუშვი. არ იყო ცოდო. იმიტომ რომ ივანე მიცოდა, როდესაც თურქეთიდან ჩამოვიდა, რომ რადგან ბარბარეთს ორი ანსამბლი აქვს ამ ანსამბლს, ანუ ორი საკონცერტო ანსამბლი, ერთი დიდების ივანე სადაც არის და ერთი ბარბარე სადაც არის. ანუ პატარების. და ეს გასვლითი პროგრამები ეხება ორივეს. როდესაც თურქეთში წასვლაზე ითქვა, ითქვა ჯერ დიდ ჯგუფში. და მოკლედ ესე მოხდა, ივანე წავიდა. მერე მუსიკიდან იყო, მუსიკაზე ბარბარე არ დადის. ეხლა რო ითქვა, ითქვა ორივე ჯგუფში. არ იყო პატარა თანხა. 580 ევრო არ არის პატარა თანხა ერთ კაცზე. აქ მშობელზე არ იყო ლაპარაკი, იმიტომ რომ მშობელი მაინც არ მიდიოდა და ვერ მიდიოდა, ანუ მარტო ბავშვებზე იყო ეს გათვლილი პროგრამა. და განა არ წავიდოდა და ვერ წავიდოდა. მე ივანე მიცოდა თურქეთიდან რომ ჩამოვიდა, რომ ამის შემდეგ თუ რამე პროგრამა ესე საზღვარს იქით გასასვლელი პროგრამა იქნება, არასოდეს აღარ მოხდება ის, რომ ბარბარე დარჩება და შენ წახვალი. ანუ განა ეს ტონი თუ თხარით და აი ეს უნდა არა, თვითონ მე მიხვდა, ანუ რა მიხვედ რა უნდა, ნინოს ტოლი ხო, ნინოც კი ხვდება, ნინოს ტოლი კი არ არის. ანუ აი ნახე, რომ მეთქვა. ბარბარე, ივანე აი ნახე, ეხა იქ მიდიან და მოდი შენ დარჩი, ბარბარე წავიდეს. ხო ხვდები? განა ის, რომ ბარბარე რამეს იტყვის და რაღაც არამარა ცხოვრების ბოლომდე, ბოლო წუთამდე მახსოვრება, რომ რაღაც მომენტში ესე მოხდა. არ ამოიღებს ხმას და მარა ესე იქნება, იმიტომ რომ ნებისმიერი ბავშვი ამასახში მასე იზავდა. მასე იზავდა არა, გული დასწდებოდა. და მე არ ვფიქრობ, რომ ამით რაღაცა მოხდა და ცოდოა. არა, ცოდო არ არის. გულ დასაწყვეტი არის კი, ვის ელემენტარული რაღაცა ბავშვების ხმა რომ ესმოდა ხოლმე მეზობლებში, ბავშვი რო ვიყავი და ბურთის ხმა რომ ესმოდა და მე და ჩემი ძმები დედა ჩემს და ბაბოს ვეხმარებოდით სიმინდი თუ კარტოფილი იყო თუ ლობიოს და თესვაში და ბავშვების ხმა რომ ესმოდა. აი მაგასთან გავაიგივებ, იმიტომ რომ ყველაფერს მივცემდი რომ იქ წავსულიყავი, მაგრამ ვერ ტოვებდით, იმიტომ რომ იმათაც მიხმარება სჭირდებოდათ. აი მაგ სიტუაციაში იყო, შეიძლება უხე შედარება, მაგრამ მაგ სიტუაციაში იყო, რომ ვის არ უნდა, მეც ჩემზე მეტად ვის უნდა რომ ორივე იქ იყოს. მაგრამ არის რაღაც რაღაცები ამ პერიოდში, ამ პირობებში, რომ არ არის აუცილებელი, რომ სადაც რა გამოჩდება, ანუ ერთხან წავიდეს, მეორეგან არ წავიდეს, მესამეგან წავიდეს, მეოთხეგან არ წავიდეს, ანუ შესაბამისად ისე როგორც იმ პერიოდში თუნდაც თანხა მოითხოვს, თუნდაც მდგომარეობა მოითხოვს და რაღაც, ანუ არ ფიქრობ, რომ რამე დაშავდა. იმიტომ რომ ასეა. რაღაც რაღაცები უნდა იყოს მიუღწეველი. არ ვფიქრობ კიდე იმას, რომ აუცილებელია ყველა ახირება და ყველა სურვილი შესრულდეს. ამ თემას აღარ ვეხები ისე ზოგადად, იმიტომ რომ რაღაცა გინდა. დაიწყე, აბა შეიძლება შენ თვითონ მიწვდე. ნუ გააკეთებ ამას მშობლის ხელით. ნუ გააკეთებ იმით, რომ ბავშვი ხარ, შვილი ხარ, ან მანიპულირებას ნუ გააკეთებ მაგით და შენ თვითონ სცადე. ეხა უნდა ივანეს მუშაობის დაწყება, დღესხვალობით რომ იქნება რამე გამოჩენილიყო, რადგან როდესაც თურქეთიდან ჩამოვიდნენ, მაშინ დაიგეგმა, მაშინ დაანონსდა, რომ 99%-ით მეორე წლის, ანუ ეხა რომ მაისი მოვა, მაისის დასაწყისში იქნება დუბაი. დუბაი
და რომელიც ეხება ორივე ჯგუფს. და მაშინ თქვა, რომ მე ხა ვიმუშავებ. არ არის გამორიცხული, რომ კიდე რამე ქნას, არ მინდა არ დავაძალებ, არც მე და არც ლაშა. თვითონ როგორც ჩათვლის საჭირო, თუ უკვე ისეთ ასაკშია, რომ უნდა რომ რაღაცა თავისით ქნას, თავისით წავიდეს წინ. როგორი მძიმე სამუშაოც არ უნდა იყოს რაღაც მომენტში, ყველაფერი უნდა ნახოს. შეიძლება ამ დღეებში ცვე სიტყვაზე დაურეკონ, არის პერსპექტივები რამდენიმე, ნახოთ. და თქვა ის რაღაც, რომ ანუ მე რაღაცა ნაწილს მაინც მოვაგროვებ. მასე ვუთხარი მეც. შენ მოდი, შენი გაქენი, ლაშა მასე გუთხრა. რამდენსაც შეძლებ და ჩვენ იმაზე ვიქნებთ ორიენტირებული, რომ დედა და ბარბარე ისაუქნათო. ანუ თანხა ისე გავაკეთოთ, რომ ძალიან აღარ გაჭირდეს სიტყვაზე და ბარბარეც არ ჩამორჩეს. მაგრამ ეს არ არის ის, რომ აი всё იმედი გქონდეს, ესე გააკეთებს, ისე გააკეთებ, იმიტომ რომ კაცმა არ იცის კიდე რა იქნება და როგორ იქნება. რაზე ვამბობ მაგას? წლების ყოველ წელიწადს ვიწყებ ხომ რაღაც თანხის გადადებას. ბევრჯერ მითქვია, იცით, საეს ნახატები შეკვეთების, ანუ ცოტას ხარჯავდი, ცოტას ვინახავდი, ხარჯავდი ისევ ექსკურსიებზე და იმაზე მე მეხებოდა. ანუ დაშას მაგითვე ხმარებოდი და ვდებდი, რომ მეთქი ოთახი, რამდენი 2 წელზე მეტია ვამბობ. კარგად იცით, ვინც ხართ ძველები, რომ აი რაც ახალაშამ დაიწყო, მინდოდა რომ გვექნა რამდენი წელია უკვე. რაც ახლა დაიწყეთ და რაც ახლა წელს დავამთავრებთ. დავამთავრებთ იმ ერთ ოთახს თუ ორ ოთახს. და ესე რომ დებდი ამისთვის, ანუ ისე ხდებოდა, რომ ისევ ბავშვებს ვახმარებდით იმ გადადებულ ფულს, მაგრამ ეხლა ისევ ანალოგიური უნდა მომხდარიყო და უკვე ის პერიოდი არ არის, რომ ყველაფერი მართლა ამბენი და გროვილი თანხა ერთ კვირაში, თუნდაც ორ კვირაში გაისროლო, იმიტომ რომ უკარო იყურები, ისე ვიქხარ, ისე ვიგდგახარ, ისე ვისარ, ისე გაქვს გასარემონტებელი, ისე ვისე გაქვს რაღაცა ხელის წასაკრავი, რომელიც ისევ ბავშვებისთვის კეთდება, ხო? და რაღაც მომენტში საერთოდ არ ვფიქრობ, რომ ეს ან ცოდოა, ან რაღაცა, იმიტომ რომ ეს რაც კეთდება, ისევ ამათთვის კეთდება და ეხაც რო ეგ გვექნა, კაი წავიდოდნენ, კაი ჩამოვიდოდნენ. მერე რა. ისევ აქ გაურომენტებელში შემოვიდოდნენ და ეს ორკვირიანი ხომ ისმის კაი დროს ტარება ისევ ასე დარჩებოდა. პლუს თუ კან დავიხიეთ კიდე იმის გამო, რომ ამდენი ხანი ავტობუსში მე ყოველ დღე თუ სამი დღე რაღაცა გაჩერებები და სხვადასხვა რაღაცა პატარა სასტუმროებში უნდა შესულიყვნენ. მოკლედ ვერ გავრისკე ამ ხელაგზაზე გაშვება. მიუხედავად იმისა, თურქეთში გავუშვი ამ ხელაგზაზე, თურქეთში გავუშვი, იმიტომ რომ შობლებიც იყვნენ და ერთ-ერთ მშობელს ეკას, ანუ ხო ვიცოდი რომ ყველა მიაქცევდა ყურადღებას, მაგრამ ეკას, ვისაც აი 99.9%-ით ვიცოდი რომ ჩემ შვილს ყურადღებოდა, არ ტატოვებდა. და წელს მაგან დამნაფხია, ეხლა წელს კი არა, ეხლა რომ მეთქი არავინ არ მიდის და ის კი არა რომ მასწავლები ყურადღებას მოაკლებდნენ, მაგრამ მე ვერ გავრისკე. ჩვენ ვერ გავრისკეთ, ღმერთმა არიცის შემთხვევა ყველაფერი, ღმერთმა დაიფაროს ყველა, მაგრამ არ ვიცი სანამ ისინი ჩამოვიდოდნენ, ალბათ ჩამოვლენ, მე რავი თეთრად მოვკვდებოდი რომ იტყვენ გუშინეკას ველაპარაკე და ორი დღეა გონზე ვერ ვარ, ანუ არ შემიძლია დავდივარ, რომ ვითომ ვალაგებო, ვითომ რეცხავო და ხანას დავამტრევ, ხანარასაო ხელიდან მივარდება, იმდენად ვნერვიულობო. ზუსტად ანალოგიური მექნებოდა მეც. ხო და ანუ არ ვფიქრობ, რომ ცოდოა, არ ვფიქრობ, რომ რამე დაშავდა, იმიტომ რომ რაც რამე კეთდება და გაკეთდა წელს და დავხიეთ უკან მაგის გამო. არაფერი არ მოხდება მაგით, რომ არ იყო. იმიტომ რომ აგე კიდე ვაცაპირებს ცეკვაზე სიარულს და რა ვიცი ხა ბოლო-ბოლო ისწავლოს და თვითონ წავიდეს იქ სადაც საჭიროა და ისაკნა. როდებდე ყავდა იაროს ცეკვაზე.
ანუ მაგას ვამბობ რა. დღესდღეობით ცხოვრება ისეთია, რომ უფრო მეტად სხვადასხვა რაღაცა საჭირო. ვიდრე სიტყვაზე ერთ სეზონზე რამდენჯერმე, ერთ პერიოდში რამდენჯერმე გასვლა. მით უმეტეს ჩვენ ძალიან დაგვემთხვა. ჯერ იყო თურქეთი, მერე ისევ თურქეთი ორ კვირაში მუსიკიდან და ერთი თვეა გასულდა იტალია. ასე რომ იციან ბავშვებმა, კაი, მე ვთხარი წელსაც არ ვიცი ჯერ როგორ შესძლებ, რომ სწავლა და ცეკვა შაშანც მასე ვთხარი ერთმანეთს დაამთხვიო, ისე რომ სწავლას არ მოუკლო. 10-სანია, მე-11-ში გადავიდა. ცდილობს რომ ისწავლოს, არა, სწავლობს, მაგრამ ხანდახან ზარმაცობს ხოლმე და არ ჩივი მაგას, ღმერთს მადლობა რომ ბიჭი წარმოიდგინეთ, ანუ ხო არის ზოგადად რომ ბიჭები უკვე სადღაც მე-5 მე-6 კლასიდან, ანუ ამას არ ქონია ეგ მომენტი, ბარბარეს უფრო აქვს ხოლმე, ამას არ ქონია და აი ძალიან ჯერა ძალიან წამს რომ აუ ეს სწავლა და ეს პერიოდი შეიძლება რამდენჯერმე ესე დავხიო უკან აი შესაძლებლობის გამო, მაგრამ ისევ სათავისოდ კარგად აუხდება, იმიტომ რომ ჯერა მაგის ჯერა რომ რაც არ უნდა გზით წავიდეს თავის ადამიანობას, თავის აი ბილიკს, რაზეც ეხა მიყვება, არ გადაუხევს, მე ამის მჯერა დამწამს. და თუ ასე მიყვება იმ იტალიაშიც თავისით წავა, იმ დუბაიშიც, იმ თურქეთშიც და იმ ყველგან. ამით რა მინდა საბოლოოდ კი თქვა, ანუ ძალიან აღარ გავაგრძელებ. მინდა ვთქვა ისეთ რაღაც, რომ არა უშავს, ანუ თუ რამეზე უკან დაიხევ, არ აქვს მნიშვნელობა რას აკეთებ, არ აქვს მნიშვნელობა რა სფეროში და რაღაცაზე მოგიწევს ბავშვისთვის უარის თქმა, ეს არ არის კოშმარი, ეს არ არის საშინელება. იმიტომ რომ ეხლა ამ დღეებში რომ აი ნეტა გაგვეშო, აი ნეტა წასულიყო, აი ნეტა, ანუ ჩემზე მეტად არავის ტკივა სიტყვაზე. ეხა ერთ რაღაცასაც ვიტყვი და დავამთავრე. ეს მომენტი ცოტა ემოციურია ჩემთვის, იმიტომ რომ ძნელი იყო. ეხა რო ვიყავით საგურამოში, ცეკვა რომელიც იცეკვეს, ეს მამულენ სარწმუნოება რომელიც აქვს დადგმა მათ ოფიციალურად თავიანთი. ამ ცეკვეს ცეკვა არის რამდენიმე იმის გაერთიანება და ერთ-ერთ ცეკვაში ივანე ცეკვას ჩოვლა, ამაშიც ცეკვა ივანე, მაგრამ ამაში სხვა როლი, ლეკის როლი ცეკვა და ის სადაც ოფიციალურად 4 კაცში იდგა ივანე, ცხები იდგნენ. ანუ ეხა ძირთადად რომელიც იტალიისთვის გამომზადდნენ რა, რომელიც იქ უნდა წასულიყო, იმიტომ რომ იქ ხომ და ცეკონდა, ეგ უნდა მომზადდეს ეგ ცეკვა, რომ იქ დადგან, ვინც მიდიან. არავინ მითხრას, რომ ჩემზე მეტად განიცდის იმას. მე ვიღებ ხოლმე იმას, რა ქვია, კამერას, ვიღებ კამერით ცეკვას ყოველთვის ხოლმე და მე ვდებ ჯვარულის ჯგუფში, ერთ-ერთი ადმინი ვარ. და სუ იცით, რომ ვამბობ ხოლმე, რომ ვარჩევ ისეთ ადგილს, რომ ვარჩევ ისეთ ადგილს, რომ კარგად გადავიღო. ტელეფონი მიჭირავ, ესეთი მომენტია, მიჭირავ ტელეფონი. ხედავ, რომ ის ცეკვა, რომელშიც ივანე უნდა იყოს, ივანე არაა. ანუ ეს უკვე დადგმულია იტალიისთვის. ვიცი, რომ ივანე სხვა როლი აქვს ამ ცეკვაში, მაგრამ აი ესე ხომ მიჭირავ კამერა და თვალებით გავიხედე იქით, რომ ივანეს ვეძებ. ივანე დავინახე, ელოდება თავის რიგს, მაგრამ ჩემთვის სხვანაირად ძნელი იყო, რომ ივანე ამაში უნდა ყოფილიყო. იმიტომ არ იყო,
რო ანუ ეს არავინ არ მითხას, რომ ჩემზე მტკივნეულია. როდესაც გავიფიქრე, რომ თითქოს ძალკე იდგა, იქ თითქა კულისებისკენ და და მის ცეკვა სხვა ცეკვა. მარა ჩემ თავს უთხარი, რომ არა, არა უშავს. ანუ არ მიგიღიათ არასწორი გადაწყვეტილება და ეს გადაწყვეტილებაც კი ბავშვებისთვის არის. ძლივს დავამთავრე ამ ცეკვის გადაღება. 12 წუთიანი ცეკვის გადაღება, რომელშიც იდეალურად იცეკვა იოანე, მაგრამ არ იდგა იმ თავის რიგში, რომელშიც უნდა ყოფილიყო. ეგ გასაგებია, იმიტომ რომ ის ცეკვა ძირითადად დაიდგა იტალიისთვის, დაიდგა რა შეიცვალა, ვინც მონაწილეობდნენ ისინი უნდა წასულიყო. ასე რომ ბავშვზე მეტად შეიძლება უარესად მშობელს დასწყდეს გული, შობელს ეტკინოს ბავშვის გამო, მაგრამ ეს არ არის კატასტროფა, ეს არ არის კოშმარი, ეს არ არის ვაიმე ცოდვა. იმიტომ რომ ის გადაწყვეტილებაც, რასაც მშობელი იმ წუთას იღებს და რაც ჩვენ მივიღეთ, ისევ საამათოთ არის. და ხანდახან კი რაღაცაზე უარი უნდა თქვან, რომ დააფასონ სხვა რაღაც რაღაცეები. სხვანაირად შეხედონ ცხოვრებას და არ თქვან არასოდეს, რომ რაზეც შეიძლება რომ თითი დაატკაცნო, ყველაფერს მიიღებენ. მიიღონ, ოღონ თვითავიანთი შრომით და თავიანთი ოფლით, ისევე როგორც ყველა წვალობს. არ არის აუცილებელი ბავშვობის ასაკიდან ეგონოთ, რომ ყველაფერი მოდის. დროებით, მომავალ ვიდეომდე.